საერთაშორისო ამბებზე უნდა გვესაუბრად, დღეს აუცილებლად და ბრექსიტის აღარ იქნება ამჯერად. დიდი ბრიტანეთი და შენ საყურები. კი, თუმცა საინტერესო ამბები ხდება ბრიტანეთში. ამჯერად ჩილეშია არეულობა, ჩილეში არის საკმაოდ ისეთი ფართომასშტაბიანი აქციები, ფაქტობრივად 100 დღეზე მეტია, რაც ეს აქციები მიმდინარეობს. დაკავებულია 7000-ზე მეტი დემონსტრანტი, დაშავებულია რამდენიმე ასეული ადამიანი და თუ ბოლო მონაცემები არ შეცვლა, 20-მდე ადამიანი არის დაღუპული. ამ აქციების დარბევის დროს ჩილეს პრეზიდენტმა მთელი მინისტრთა კაბინეტი გადააყენა. ფაქტობრივად საკმაოდ ისეთი კრიზისული ვითარებაა ამ ქვეყანაში და საინტერესო არის როგორ განვითარებას ველოდებით მოვლენების იქ. თამარ ქებურია სოციალური პოლიტიკის მკვლევარი შემოგვიერთდება Skype-ით და სწორედ მასთან ვისაუბრებთ. თამარი ხაზზეა, გესმის ჩვენი თამარი? თამარი აღმოჩნდა. მესმის. მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი და დავიწყოთ საუბარი ჩილეში მიმდინარე მოვლენების შესახებ. მალხაზმა თქვა ის პროცესები რაც მიმდინარეობდა, ასევე გადაწყვეტილებებს არაერთი მინისტრი დაითხოვეს. მოკლედ საზოგადოებაში დუხ საზოგადოება, ესე რომ შეეჯოთ მათ აქ პროტესტი, საინტერესო უფრო ვრცლად რომ გითხრათ რა საპროტესტებს, რა სითხოს ხალხი, რა არის მათი ძირითადი ესე ვთქვათ გზავნილები, რაც ამ აქციებზე შეერდება და როგორ აღიქვას ამ ყველაფერს ჩილეს ხელისუფლება. ძალიან დიდი მადლობა ამ ინიციატივისთვის. მგონი ძალიან მნიშვნელოვანი ამბები ხდება ახლა ჩილეში და თქვენი ტელეახლა თქვენი გადაცემა ყოველთვის მზადდება ხოლმე ასეთ საკითხებს დრო დაუთმოს, რაც მე ძალიან ნახარებს. ქრონოლოგიურად, თუმცა რომ მოკლედ მოყვე, მე ვიტყვი რომ ეს ინფორმაცია, რასაც მე თქვენ ახლა გესაუბრებით, მე ჩილეში სანტიაგოში მსყავს ძალიან ბევრი ნაცნობი და ან მადგან მოწოდებული ინფორმაცია, იმიტომ რომ როგორც თქვენ ამბობენ, მედიები ძალიან ბევრ არასწორ ინფორმაციას ავრცელებენ, სწორედ იმის გამო, რომ ეს მედიები ჩილეს მთავრობის და სხვადასხვა კორპორაციების სამსახურში უფრო არიან. რა თქმა უნდა, დღევანდელ სამყაროში რთულია ყველაფერის გაყალბება, თუმცა მგონია, რომ ეს პერსპექტივა, რაც უშუალოდ იქაურ აქტივისტებს და პროცესებში ჩართულ ადამიანებს აქვს, ძალიან საინტერესო იქნება ჩვენთვის. ქრონოლოგიურად, რომ მოვყვეთ, პროცესები ძალიან მოულოდნელად დაიწყო, ნამდვილად არავინ არ ელოდებოდა პროცესების ესე განვითარებას და საერთოდ არ იყო დაგეგმილი, იყო ძალიან სპონტანური. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ მთავრობამ დაანონსა მეტროს საფასურის გაზრდა, რაც არის ძალიან მცირე რაოდენობის, ესე რომ შეხოთ 30 პესო, ეს არის დაახლოებით 0.40 ცენტი დოლარის თან მიმართებაში, თითქმის არაფერი. თუმცა ხალხის გაღიზიანება უფრო მეტად გამოიწვია სამთავრობო მინისტრების ედგვარმა ქილიკმა ამ მეტროს საფასურის გაზრდასთან დაკავშირებითაც ყველაფერს წინ უძღოდა. ანუ იქაც დასცინიან ხალხს ხელისუფლების წარმომადგენლები? კი, ანუ როგორი ქილიკი იყო, ცოტა ხა ყველაფერს არ მოყვები, მაგრამ მაგალითად ტრანსპორტის მინისტრი თურმე ხალხს ესე გამოუცხადებდა ტელევიზორში, რომ დრო ავირიდოთ მეტროს საფასურის გაზრდა, აი თქვენ უფრო ადრე უნდა ადგეთ და აი ფეხით უნდა მიხვიდეთ სამსახურში და შესაბამისად ეს ზრდა თქვენ არ შეგეხებათ. ანუ მსგავსი ტიპის ქილიკური დამოკიდებულება იყო, რამაც ძალიან გააღიზიანა ადგილობრივ სანტიაგოს მცხოვრებლები და პირველი იმპულსები და პირველი პროტესტი იწყება დაიწყო 4 შაბათს. ეს იყო ძალიან, ესე იგი, უმნიშვნელო სტუდენტების მიერ უმნიშვნელო პროტესტის ფორმა. ისინი ესე იგი სპეციალურად გადიხდიდნენ პროტესტის ნიშნად მეტროს საფასურს და ისინი აღწევდნენ ჯერჯერობით. ანუ მხოლოდ ეს იყო, რამაც რითაც ისინი გამოთქვამდნენ უკმაყოფილებას ამ გადაწყვეტილების მიმართ. რა თქმა უნდა, 4 შაბათს იყო დაპირისპირება ადგილობრივ დასასთან და უკვე 5 შაბათს პინიერას მთავრობა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ყველა მეტრო სადგურში აყენებს პოლიციას. გესმით ხო ჩემი? კი, კი, გისმენთ და პარალელურად კადრებიც მიდის და თქვენ შეგულები სანქტა. კი, ბატონო, ესე იგი აყენებს პოლიციას და რაც ანუ ეს პოლიცია როგორც კი ჩდება ამ სადგურებში, უფრო მეტი ადამიანი იწყებს ამჯებირებზე გადახტომას. და როგორც ესე იგი ადგილობრივები ამბობენ, საერთოდ ცრუ ინფორმაცია ის, რომ წინააღმდეგობაში ჩართულ ადამიანებს რამის დაზიანება, რამის გაფუჭება სურდათ, ან მათ დაწვეს მეტროს მანქანები და ესე შემდეგ. ეს არის სრული სისწრუე, მათ დაარბიეს ეს ჯებირები, იყო ეს პროტესტის ნიშანი და მათი პროტესტი უფრო მეტად გავრცელდა
სწორედ იმის გამო რომ პოლიცია გამოჩნდა სადგურებში. ამას მოყვა ძალიან ბევრი ისეთი არასწორი გადაწყვეტილებები, რამაც ყველაფერი მიიყვანა იქამდე, სადაც დღეს ახლა ჩილე არის. და რა გადაწყვეტილებები იყო ეს? 4 პარასკევს აღამოს იმისთვის რომ დაესაჯა მთავრობას ეს პროტესტში ჩართული ადამიანები, მათ გადაწყვიტეს გაეჩერებინეს მეტროს სერვისი პიკის საათის წინ. ანუ როგორც ჩემი მეგობრები მეუბნებიან, სანტიაგოში მეტრო 40 წელი არ გაჩერებულა. ჩვენ საუბრობთ ეგეთ შენ ახსენებ კორპორაციების ინტერესების გამო შეიძლება რაღაც მედიებიან იმის გამო რომ სახელმწიფო გავლენის ქვეშ არიან, ვერ აფცელებდნენ იმ ინფორმაციას, რაც რეალურად ხდება ჩილეში. ხო, მე მათ შორისაც ცოტათი მიკერძოებული სტატიები შემხვდა, რომ იგრძნობოდა მიკერძოების კვალი ისეთ პატივსაცემ გამოცემებზე, რომელთაც ახლა კოლეგიალობის გამო არ დავასახელებ. ჩვენ ნახეთ ერთ-ერთი პლაკატი ამ აქციაზე, ნეოლიბერალიზმი დაიბადა აქ და მოკვდება აქ, რაც ისეთ დამრჩა შეიძლება ითქვას მეხსიერებაში. რამდენად ხედავთ ამ აქციას როგორც იდეოლოგიების ჭიდილს ჩილეში? იმიტომ რომ ჩვენ ჩილე ძალიან საინტერესო ქვეყანა ამ მხრივ, იყო სოციალისტური მთავრობა, შემდგომ უტრა მემარჯვენე, თითქოს ნეოკონსერვატორი ხელისუფლება პინოჩეტის, და ახლა ჩვენ ხედავთ დიქტატორი, ჩვეულებრივ დიქტატორად მოიხსენიებენ. იგი რა თქმა უნდა დიქტატორი, უბრალოდ იდეოლოგიაზე ვსაუბრობ უბრალოდ. და ახლა ჩვენ ხედავთ პროტესტს და პროტესტს ხედავთ რაღაც საზოგადოებრივ სიკეთეებზე, ხო, ეგრეთ წოდებული public good რაცაა, ხო? რამდენად შეიძლება ვნახოთ, ავინახოთ აქ ისევ იდეოლოგიების ჭიდილი, რაც ძალიან ისეთი გავრცელებული იყო მათ შორის ცივი ომის პერიოდში? იქით რა არის, ეხლა უკვე დაიწყო მსგავსი ტიპის ახალდებები ამ პროტესტების და ეხლა დაიწყო ხალხმა გამორკვევა იმ შესახებ თუ რა ხდება მათ თავს. როგორც უკვე გითხარით, ძალიან შემთხვევით დაიწყო ეს პროტესტი და ის ადამიანები, ვინც ახტებოდნენ ამ ბარიერებს და არ იხდნენ მეტროს ფულს, იყვნენ სტუდენტები, რომლებსაც არც კი შეხებიათ ეს ფასის ზრდა, ხო გესმით? ანუ სტუდენტების ტარიფები არ შეცვლილა, მაგრამ ის სტუდენტები არიან იმ ოჯახის წევრები, რა ოჯახშიც მათ მშობლები არიან, ჩვეულებრივ რიგში მშრომელები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, დაარტყა ამ საზოგადოებას. ამას პლუს წარმოიდგინეთ ჩილე, რომელიც არის ძალიან ტრამვირებული ამ დიქტატორული რეჟიმებით და სპეცნაზები და ესე შემდეგ. როდესაც შაბათს, პირველად შაბათს ჩააყენა პინიერას მთავრობამ სპეცრაზი მები ქუჩაში და გამოაცხადა კომენდანტის საათი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ამ გადაწყვეტილებამ ისინი დააბრუნა 1973 წელს. წელს, როდესაც მოხდა სამხედრო გადატრიალება და როცა ხელისუფლება მოკლეს ალიენდა და ხელისუფლების სათავეში მოვიდა პინოჩეტი. რამდენადა ეხა ხელისუფლების რაღაც ნაბიჯებზე საუბრობდი, ხო, რაღაც ცოტა ზოგი მათგანი ცოტა სასაცილო ჯღერს, ხო, რაღაც დროს კომენდანტის საათია, რომელიც საუკუნეა, ხო? რამდენად არის ხელისუფლება მზადრო რეალურად მართოს ეს პროცესები? ჩვენ ნახეთ უკვე, რომ მათ შორის ადამიანები შესაძლოა ადამიანების დაღუპვა გაგრძელდეს ჩილეში. რამდენად არის ხელისუფლება მზადრო თავიანთ აირიდოს დიდი ეროვნული ტრაგედიები? მინისტრთა კაბინეტის სვლება არის რაღაც საკმარისი? აი თამარ, ვინც მინისტრები, რომლებიც ეს ესაუბრებოდნენ საკუთარ საზოგადოებას, მარტო მინისტრების გაშვება იდეაში შეცვლის თუ არა იმ სიტუაციაზე, თუ უშიანელებს თუ არა ამ ახალგაზრდების პროტესტს? თქვენი შეფასება? ჩვენ ერთი რაღაცნა გავითვალისწინოთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თავს მოვლენებში და ბოლოს დაწებულ ხელისუფლების ამ კოსმეტიკურ ცვლილებებში, ესე რომ ვთქვათ, უახლოეს პერიოდში დაახლოებით 3 კვირაში დაგეგმილი არის სანტიაგოში უზარმაზარი სამიტი ეპეკის, რომელიც არის აზია, წყნარი ოკეანის ეკონომიკური შეხვედრა, სადაც ტრამპსაც კი ელოდებიან უნდა ჩამოვიდეს, და ასევე დაახლოებით დეკემბრის პერიოდში დაგეგმილი არის COP25, ეს არის გლობალური კლიმატის ცვლილების უზარმაზარი სამიტი. ამ სამიტების ფარგლებში სანტიაგოში ელოდებიან დაახლოებით 30,000-მდე დელეგატს. ანუ ხო წარმოგიდგენიათ, რამ ხელაზე წოლის ქვეშ არის ახლა პინიერას მთავრობა, რომ ის ვალდებული რაც შეიძლება სწრაფად აღადგინოს წესრიგი. მათ წესრიგის აღდგენა სადა სპეცრაზმები და მსგავსი ტიპის რეპრესიული პოლიტიკით, რაც ჩილეს მსგავს ტრამვირებულ საზოგადოებაში არის
დამსრულებელი და წარმოუდგენელი. თამერ, პრინციპში აქ შეიძლება პარალელების გავლება მათ შორის საქართველოსთან, როგორ მიუღებელი აღმოჩნდა ქართული საზოგადოებისთვის იმ მეთოდის გამოყენება, რის გამოც წინახელისმშლელობა სახში გაუშვით. მაგრამ ახლა სიტუაცია მსოფლიოში არის ცოტათი განსხვავებული, ვიდრე იყო ცივი ომის დროს, როდესაც ამერიკა რაღაცა თავისი მოკავშირე იყო ჩილე, პინოჩეტი იყო მისი მოკავშირე და ბევრ სისაძაგლეს აპატიებდა, იმიტომ რომ არ გადასულიყო პინოჩეტი მოპირდაპირე ბანაკში. ახლა თუ ველით ჩვენ საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან შედარებით უფრო ხის ტნაბიჯებს მათ შორის, იმიტომ რომ იმისთვის რომ მოქალაქეები იყონ დაცული და ჰუმანიტარული კატასტროფა იყოს თავიდან აცილებული, მის მაგალითებიც მათ შორის ამერიკის სამხრეთ ამერიკის კონტინენტზე და ცენტრალურ ამერიკაში ბევრია, რომ წაუყრუა საერთაშორისო საზოგადოებამ და შემდგომ კატასტროფები თავდება ხოლმე ველით ჩარიოს. და ამერიკის შეერთებული შტატების როლი ზოგადად ამ პროცესებში კი ტრამპი ახსენეთ და ძალიან საინტერესოა ეს როლიც. იცით რა არის, აი ამას საერთოდ არაკეთებს ადგილობრივი მოსახლეობა და აქტივისტები და პროცესებში ჩართული ადამიანები გათვლას. მათ არაინტერესებს საერთაშორისო საზოგადოების როლი, იმიტომ რომ ისინი ძალიან ბევრჯერ იქნენ მიტოვებული საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და ცუდად გამოყენებული. ხო ხვდებით? ანუ მათ ეს ინტერესი არ ამოძრავებს. ეხლა ერთადერთი რა ინტერესიც ამოძრავებს პროტესტის მონაწილე და მის ორგანიზატორ ადამიანებს არის ამ პროტესტის მაქსიმალურად ჩანარჩუნება და მისი ანუ ეს რაღაცა ცეცხლის და მუხტის ისინი ხვდებიან რომ დეკემბრამდე ეს ყველაფერი ვერ გასტანს და მართლა წარმოუდგენელია ის, იმიტომ რომ ჩილეში ხა ზაფხული იწყება და ზაფხულის არდადაგები იწყება და შესაბამისად წარმოუდგენელი ხო ხვდებით ისინი ფათოთ უყურებენ ამ სურათს 20-ში ისე როგორც საქართველოსში ოქტომბერში ისინი ელოდებიან ერთ არჩევნებს მერე კიდევ მეორე არჩევნებს და შესაბამისად ისინი ხედავენ რომ პინოჩეტის გადადგომით ან რაღაცა მინისტრი კაბინეტის ცვლილებით სისტემური ცვლილებები არ მოხდება. სისტემური ცვლილებები ერთადერთი შესაძლებელი ამ შემთხვევაში თუ მოხდება კონსტიტუციის ცვლილება, რომელიც 90-იანი წლების დემოკრატიულმა ბრჭყალებში რომ ვთქვათ, მთავრობამ მიიღო მემკვიდრეობა პინოჩეტის მიერ დაწერილი კონსტიტუცია, რომელიც არის ძალიან არასოციალური და მარტივად რომ ვთქვათ, ხო? შესაძლოა ვიხილოთ ჩილეში აქციებზე მოთხოვნა პროპორციული არჩევნების, ანუ საქართველოსთან პარალელები რო დავინახოთ, ჯანდაცვის სისტემაში რა პრობლემები აქვთ, რაც შეიძლება მათ შორის ჩვენს გქონდეს, ანუ ეხლა ჩვენს მაყურებელს ჩილე შორსა მოგეხსენებათ და ხშირად ცოტა რთულია თანაუგზნო ამ მანძილით დაშორებულ ადამიანებს მიუხედავად იმისა თუ რა ხდება. აი რატო არის საინტერესო ის რაც ჩილეში ხდება და რატომ და თანაუგრძნობდეთ ჩვენ ჩილეს მოსახლეობას ამ სიტუაციაში, მათ შორის ჩვენ ახსენეთ, რომ ძალიან არასოციალურია სახელმწიფო. დიახ, იცით რა არის, საქართველოს და მე ამ პერიოდში განსაკუთრებით ბევრს მუშაობ ჩილეს შემთხვევაზე და საქართველოს და ჩილეს შემთხვევა ძალიან გავს ერთმანეთს, იმიტომ რომ ანუ ეს რა თქმა უნდა ხა გეოგრაფიულად და ისტორიულად განსხვავებული ქვეყნები ვართ, მაგრამ ერი ისეთივე ტრავმირებული არის და ისეთივე ესე იგი შევიწროებული არის ნეოლიბერალური ექსპერიმენტებით, ზევიდან წამოსული, მთავრობებიდან წამოსული ნეოლიბერალური ექსპერიმენტებით, რომლებმაც პრივატიზება ანუ აღთქმის თითქმის ყველა სოციალური სფეროს დაწყებული შრომის კონსტიტუცია და შრომის კოდექსი, დამთავრებული ჯანდაცვა, პენსია, საცხოვრისის პოლიტიკა, საბინაო პოლიტიკა და ესე შემდეგ, განათლება, ესე იგი ჯანდაცვა და შენ როგორც უკვე ახსენე. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც აი ამ პლაკატში იყო ნახსენები, ჩილეში დაიბადა ნეოლიბერალიზმი, ეს არის აბსოლუტურად სიმართლე, ჩილე იყო პირველი ქვეყანა, ეგეც წოდებული ჩიკაგოს ბიჭების ქვეყანა, სადაც მოხდა ნეოლიბერალური იდეების და პოლიტეკონომიის ჩასახვა, რომელიც შემდეგ უკვე ძალიან ბევრ და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის და პოსტსაბჭოთა ციფრებზე დაიტესტა და განხორციელდა და შესაბამისად თუ მოხდება პრეცედენტი, რომ ადგილობრივები შეძლებენ დემოკრატიული საშუალებების გამოყენებით, არჩევნებით და ესეთი მშვიდი პროცესით მოახერხონ ძალაუფლების ხელში ჩაგდება და ამ კონსტიტუციის ფუნდამენტურად ჩაცვა, ეს იქნება ძალიან დიდი სიმბოლო, არამხოლოდ სიმბოლური დატვირთვის, არამედ დიდი მუხტის მატარებელი, რომელიც შეიძლება როგორც 73 წელს მომხდარი ამბები გავრცელდა მთელს მსოფლიოზე, ასევე შეიძლება გქონდეს მოლოდინი, რომ ეს პროცესები დაიძრება ჩილეში. ერთგვარი დომინოს ეფექტი შეიძლება გქონდეს ჩილეს ამბებს. მადლობა თამარ, ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. სოციალური პოლიტიკის კვლევარი თამარ ქებურია გვერდთებოდა და ვსაუბრობდით ჩილეზე,
და იმაზე თუ რა გავლენაც და ნაკლებად, მაგრამ რა მსგავსება საქართველოსა და ჩილეს. და რაც მთავარი გზავნილი ასე ვიყო, რაც თავარმა თქვა, არ უნდა იყოს რაღაც კოსმეტიკური ცვლილებები, არამედ ფუნდამენტური ცვლილებებია საჭირო მისთვის, რომ ადამიანების შეიძლება მოგაგონოს კი ნამდვილად და მნიშვნელოვანი ადამიანების სოციალური უფლებების ამ შემთხვევაში დაცვა. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ბოლოს სტუმარს.